ისრაელებმა სამხედროებმა საპასუხო ცეცხლის შედეგად ღაზის სექტორზე სარაკეტო იერიში მიიტანეს. თითქმის სამთვიანი შიმშილობის შემდეგ დაპატიმრებული მაღალი რანგის პალესტინელის ისრაელის ციხეში გარდაცვალებას ღაზის სექტორიდან სარაკეტო თავდასხმა მოყვა, რამაც კონფლიქტის შემდგომი ესკალაციის საფრთხე გააჩინა. ისრაელელი სამხედროები ღაზის სექტორის საზღვარზე ტანკებით განლაგდნენ. ჯერჯერობით უცნობია, მოხვდა თუ არა ისრაელის რაკეტები მათ სამიზნეებს, თუმცა სამხრეთ ისრაელის ქალაქ სდეროტში ნათლად ჩანდა პალესტინელების მიერ გასროლილი რაკეტების დამანგრეველი შედეგები. პალესტინელთა ნაწილი ისრაელელებს ხადერ ადნანის განზრახ მკვლელობაში ადანაშაულებს. მათი მტკიცებით პატიმარს არ გაუწიეს სათანადო სამედიცინო მომსახურება. ისლამური ჯიჰადის მაღალი რანგის პირი ხადერ ადნანი ტერორიზმის ბრალდებით იყო დაკავებული. ციხის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მან უარი განაცხადა სამედიცინო დახმარებასა და საკვების მიღებაზეც. ისრაელში პალესტინელი პატიმრების ბედი მხოლოდ ოჯახის წევრებს არ აწუხებთ. ეს მნიშვნელოვანი პრობლემაა პოლიტიკური ლიდერებისთვისაც. ისინი პატიმრების კეთილდღეობაზე პასუხისმგებლობას ისრაელს აკისრებენ. როგორც ამბობენ, ამჟამად ისრაელის ციხეებში 4900 პალესტინელი პატიმარია.